ძველი ფიქრები ისევ დგებიან, ალბათ ასია ნება განგების. ცაზე ურიცხვი ვარსკვლავებია და ცა ინთება როგორც კანდელი, ჩემ სურვილს ციხის კედლები ფარავს, ელავს თბილისი შუქი გაბმული. საკანში ბინდი შემოიპარა, სადაც მე ვზივარ სულ განაბული. მე სხვა ვარ, ხალხი სხვაგვარად მიცნობს და ჩუმად ვიტან წამებას ამდენს. სხვავინ მიხვდება, მხოლოდ მე ვიგრძნობ ჩემს დაფიქრებას გაქოვებამდე.